ტანგოს სული ილია ჭავჭავაძის სახელობის სახელმწიფო დრამატულ თეატრში ლიანა ისაკაძის სახელობის საერთაშორისო ფესტივალის რიგით მეოთხე კონცერტი გაიმართა. ფესტივალი 9 ოქტომბერს თბილისში გაგრძელდება. დასკვნითი საღამო თბილისის ალექსანდრე გრიბოედოვის სახელობის თეატრში გაიმართება. დღეს ტანგოს სული, არაჩვეულებრივად რომანტიკული, რიტმული, აგრეთვე დრამატული პროგრამით წარვდექით მსმენელის წინაშე. ყოველთვის ბედნიერი ვართ ბათუმელ მსმენელთან შეხვედრისა და მომავალ წლამდე ვემშვიდობებით ამ მშვენიერ ქალაქს და უმშვენიერეს მსმენელს. ემოციები ყოველთვის ახლავს ძალიან დიდი ამ ფესტივალს. არაერთი მიზეზის გამო, პირველ რიგში იმიტომ, რომ ატარებს ქალბატონი ლიანას სახელს და რა თქმა უნდა, რო არ ვახსენო ის მუსიკოსები, ვინც მონაწილეობას ღებულობდნენ და კიდე მიიღებენ ფესტივალის დასკვნით ნაწილში უკვე თბილისში ოქტომბერში, არიან სრულიად გამორჩეული შემსრულებლები.